ის სულ რამდენიმე დღის იყო, მამამ რომ მიატოვა. ახლა კი კერძო თავშესაფარში ყოფნის ვადა ეძულება. სასვლელი არსად მაქვს. ეხლა ამჟამად ვცხოვრობ თავშესაფარში, მე და პატარა საბა, მეწურება დრო და ვჩებით ქუჩაში. ძალიან მინდა სამსახურიც, რომ ვიმუშაო. 6 წლის ასაკში დამეყუპა დედა. ძალიან ცუდი ბავშვობა მქონდა. მას ქუჩა ელოდება. ახლა ანამ ზრუნველ ადამიანებს დახმარებას თხოვს, რამდენიმე თვით საცხოვრებლის ქირის გადასახდელად. ტელევიზორში ვლაპარაკობდი და სკოლაში რომ მივდიოდი ხოლმე, ორი კაფე ჯიბეში მედოდა, მიხაროდა ხოლმე. დამწინოდნი მაგის გამო მასალები, რომ ხელები სულ მქონდა ხოლმე. თითოეული თქვენგანი, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს, პატარა საბას ბავშვობის უხსნელად ყოფნა შეუცდიმა. მოდით ვაჩვენოთ მათ, რომ ამ უზარმაზარ ქალაქში მარტოები არ არიან. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.